ვიაჩაბაიძე, ცხოვრობდა ჩხოთში, გამოთხოვდი აქ ვანოში, გავთხოვდი ბესოზე, კობიაშვილი. ჩემი მეუღლე მუშაობს საზღვარზე, დარიალში. ყავს 4 შვილი. რო გავთხოვდი, ცხოვრობდი რუსთავში, 1-2 წელი ვიცხოვრეთ იქ. მე იქიდან წამოვედი სოფელში, ცოტა ხანი, ვითომ 1-2 წელი, ნუ შემოურჩით, მე დავიწყე აქ მუშაობა სკოლაში. დაწყებით ეს ვასწავლი, ამჟამად დეკრეტში ვარ, ყავს მე-4 პატარა. პირობები ანუში რაც არის, ყველაზე კარგი რაც არის, ეს არის ჩვენი გათბობა, ხო? გაზი, მაგით გვეწყობა ხელი. და ყველაზე მეტად რაც გჭირდება, ეს არის საბავშვო ბაღი. ჩეკმას აქ ცოტა ისეთი გრაფიკი, მორგებული გრაფიკი, რომ 5 დღე სახშია, 3 დღე მუშაობს და ის 5 დღე ჩემ მეუღლეს ყავს ბავშვები. ეხლა მე-4 რომ ეყოლა, უკვე ძალიან მიჭირს, ვის დაუტო ეს თოთო ბავშვი, ძნელია, ხო? მაღაზია რა გქოს ფილში? ყველაზე დიდი გასაჭირი. Ну, гзац, მაგრამ ისაც მანქანა ყავს, იმას არ უჭირს. ეხლა ჩვენ ყავს მანქანა და მაგდანა დაგვიჭირს მაღაზიაში გვინდა წასვლა, ეს ყველაზე მანქანით წავალთ, მოვალთ. ვისაც არ აყავს, მისთვის ძნელია, ну, რა თქმა უნდა, იქიმი, ხო? სასწრაფო დაგჭირდეს, ჭირს თუნდაც სამთრის პერიოდში, როცა სასწრაფოს გამოვიძახებ, თუ რო უნდა მოვიდეს 15 წუთში, მოდი 1 საათში, 2 საათში აქ. ფიქრობთ გილით. ვამზადებს სამნაირ ფაფას აუცილებლად, ყველა სხვადასხვა ის ჭამს. ვაჭმე, დავბა, გავამზადებ, მე რო უკვე გავდივარ, ჩემ თავს ნუ 15 წუთი მყოფნის, მინდა არ მინდა, ვიყოფინო. მე მივდივარ სკოლაში, ვატარებ გაკვეთილებს, მოვდივარ, მე ისევე ჭამა, დაძინება, მიხედვა, მე საჭმელი, სახლში საქმე, რათალებს საქმეს. ისე.